ჰეი, გამარჯობა მეგობრებო, მე დღეს ვხებ Minecraft-ს და პირველი ეპიზოდი იქნება ეს და ჩემ მეგობართან ერთად ვიღებ გიორგისთან, უბრალოდ შემოსული არაა. რა დედამისი არ აძლევს ტელეფონს, ხო, გიო? ხო და მოდი დღეს ვეტყვი გიორგის რამდენი ლაიქი ავიდეს. გიო, რამდენ ლაიქს ავიდეს ეს ეპიზოდი? 34 რა იყოს. 34 იყოს? კაი. მოდი ერთი წუთის ერთი გავშევ, გამოვუსწორ რაღაცებს და დაგიბრუნდებით. და მეგობრებო, ახლა როგორც ჩანს დავასრულებ ვიდეო და დაგიბრუნდით და ახლა ხეებს მოვტეხავ და კაი მაინინგიც გაიჩითა. კაი ადგილას გამაჩინა, როგორც ჩანს და ხეებთან ძალიან შორს გამაჩინა რაღაცა, მაგია ყველაზე ცუდი და რავი, კინებით უვიშოვეთ. მეგობრებო, სხვა ეპიზოდში დაიმონდი არ ვიპოვეთ, უბრალოდ აი ისე კაი მოშტერებული ვიყავი, დაიმონდი იყო თუ არ იყო დაიმონდი, მაგაზე არ მჯეროდა მეგობრებო. ყველაზე 22 მაინკრაფტში და დაიმონდი. ჩემ მეგობართან რამე ლაპარაკებს, აი ხარ გაჩუმებული. და დღეს რა გვინდა ჩვენ რომ გავაკეთოთ სახლი, ხო? ხო, რამდენიანი სახლი გვინდა რომ გვქონდეს ესე ცოტა რავი. მერე მეგობრებო დაგვიწერე კომენტარებში რა გადავიღოთ. მეგობრებო, ეხლა ჩემი კლასელი მოსი აშენებს სახლს. ხო, უნდა ავაშენო, რამდენიანი სართული ავაშენო, მაგი არ ვიცი. მეგობრებო, მე მოსე მოკლედ სამსართულიან სახლს აშენებს და რავი, მე მგონი კაი გამოვიდა და იმასაც გავუკეთებს. ხო, ეს სამსართულიანი ძალიან დიდია. მომდენი ხე პირველ ეპიზოდში უფრო ერთსართულიანიც არ უნდა იყოს, პატარა სახლი უნდა იყოს, იმიტომ პირველ ეპიზოდში, მეორე ეპიზოდში შეიძლება უკვე რომ გავადიდოთ სახლი და ბინას ხო არ გავაკეთებ. და ამიტომ მოდი მეგობრებო, მაშინვე რამეები ავიღოთ, მერე კრაფტინგ ტეიბლ დავდოთ და მე რაღაცები გავაკეთოთ. მეგობრებო, დღეს თუ მოსეს თუ დააღამდება, მოკლედ ზომები შემოვლე და ის სახლში ხანჯარსაც გააკეთებს და ფარსაც რა. ხო, კინებს თუ ვიშოვი, ხო, კი. კარგად არ იცი ეს ჩემ მეგობარმა თამაში და მერე ისა რომ მიცემს დედამის ტელეფონს, შეიძლება ერთად გადავიღოთ ვიდეო და ვაფშე მაგარი იქნება. და მე შეიძლება ბომჯის ვიდეოებიც დავდო. ბომჯის ვიდეოების დადება მინდოდა დღეს, რაღაცა არ გამომივიდა. კაი, მოდი უკვე. ჩემ მეგობარმა შეიძლება დღესაც ითევზოს და რაღაცებიც დაიჭიროს. შეიძლება. თევზაობაში ხო, სპაიდერ თუ მოვკალი, ბობა თუ მოვკალი. პირველ რიგში გვინდა ეს და და ძალიან კარგი მოთამაშეა მაინკრაფტის რა. მე ცოტა ისე ვერ ვთამაშობ, იმიტომ რომ ჩემი ძმა მართვებს ტელეფონს. ხო, მისი ძმა თამაშობს სულ მის ძმამ არ იცის თამაში. მეგობრებო, რომ იცოდეთ, ქვია ნიკა. ხო, კაი, აღარ გვინდა შენ რაღაცეებზე ლაპარაკი. მეგობრებო, მაშინ რომ გამოვრთე ვიდეო, ახლა ერთი წუთი, მეგობრებო, დაგიბრუნდებით რა ასე 16 კინას კი არ ქვას რო ავიღებ, რა ვიცი. არა, არ გვინდა, მოდი გავაგრძელოთ. გავაგრძელოთ, არ გამოვრთა ვიდეოს და 34 ჩართე ახლა თუ არ გაგლახავ. ჩართულია და გამლახავ, არ იცოდა რომ ჩართული იყო მეგობრებო და ამას. 18 მაქვს რა, კაი, რა ვიცი. საჭმელი და ყველა ძალიან მეგობრებო. მეგობრებო, მოსე შივა. ამიტომ შივა, ხო, შივა. შივა, თევზი უნდა დაიჭიროს და აუცილებლად გამერთვება. ღორი ცოტა გამაძღებს. მეგობრებო, ღორი ნახა. ზუსტად შევდა და ღორი ნახა. და ღორი მაგარი სიბირია. ორი ცალი? აუ, სამი. აუ, ამის და მოკლა მეგობრებო, ზუსტად აი ცხვარიც ნახა. ლოგინს გავაკეთებ ცხვირისგან და შია მაგრად, აი ვეღარ დავდივარ უკვე. აუ, მაინინგი არ დამეკარგოს ერთია. ე აქაც რომ მხოლოდ მაინინგია, რა ზედაზედ ოთხი მაინინგი ვიპოვი, რა ხდება? ეღბლიანი ვარ მგონი დღეს. არა გიო? კი, რაც. აი მეგობრებო, მოსემ რაღაც სახლი ნახა, თან ძალიან დიდი. იმაზე დიდი, ვიდრე არ შენდა და მეგონა. სახლი არა, მაინინგი იყო და ვიღაცა მესვის, არც ვიცი რა, რას მესვის, ვიღაცა რაღაცას მესვის და კინა გამომკლა. და ვინა არ ვიცი მოვკლა.. და მინახია ვინ იყო მაცადე ჩემი მინდვენ ჩავხვდები იქ უფრო კაი მაინინგი იყო აქ. კრაფტი თევებული მაქვს და რაღაცებს გავაკეთებ, გამოვწვავ საჭმელზე. უკვე სიარული აღარ შემიძლია ისე შეია. ხო, ჩემი მაგრად უნდა გამოვწვავ საჭმელები უცებ. ორი ცოლი ჩავთე, კაი იყოს. მეგობრებო, მოსცემ ცეცხლიდან ხო აი აქ მუხანი ცეცხლი ხო, საჭმელი უნდა გამოვწვო აი ბიჭო აქ და მგონი თევზს თუ რაღაცას დაიჭერს თუ გორს შეწვავს და იმას შეჭამს. არა, საჭმელი უნდა გამოვწვო. ღორის ხორცი არის. ხო. ღორის ხორცი, რა ქვია? ქოქე ფორ ქოქი თუ რაღაცა ქვია. აუ, ჩემი. აზრზე მოვედი ბიჭო, შეხედე. ახლა სიცოცხლეც ამემატება. აბა ვინ გევნებით მაგარი მოთამაშეა, მე ცოტა ვერ ვთამაშობ, იმიტომ რომ ჩემი ძმა მართვებს ტელეფონს და დავიღე. აი ვინმეს როდა. აი აი მან შენზე შური თუ არ ვიძიო? მეგობრებო, მეგობრებო. მეგობრებო, დღე ზომბი ვნახეთ რა, თეთრი ზომბი, ის ჩოჩხი ვნახე და ის ისე ესროლებოდა. მოსეს და მოვკალეთ. აუ ბიჭო, კინა, გონი ოთხი ცალი მაცა წავიდე. ის გავაკეთე რო ქვია. მოსემ კიდე რკინა ნახა ოთხი ცალი. შენ რა ყველაფერს ამბობ. აუ ახა აქანი როგორ ავიდი? და კიდევ ძალიან ბევრი სიცოცხლე აქვს. ესე ჯერჯერობით ხო ბოლომდე მაქვს. და მეგობრებო, დღეს ვაპირებ უეჭველი დაიმონდ უბრალოდ ყველაზე კაი იქნება, რა გვინდა ყველაზე ძალიან. ეს გავაკეთოთ, რადგანაც ამით შეგვიძლია ჩვენ რკინები მოვტეხოთ. ამიტომ ჯერჯერობით ამასაც მოვტეხავ და ამაში კიდევ ხმალს გავაკეთებ, ჯოხები მინდა და არა, არ მინდა ჯოხები, ხმალს მაშინ გავაკეთებ. კი, ხმალი, ჯოხებიც მაქვს, ძალიან კაია. ხმალიც მაქვს და ახლა რკინასაც მოვტეხავ, წავედი. მოსე მიდის მეგობრებო, რკინაც უნდა მოტეხოს. 1 2 3 4 5 5 რკინა იყო მეგობრებო, არა, ცუდი. რავი, რამეს გავაკეთებთ კი. და აქეთ კიდევ მაინინგია, რატო უნდა ჩავურჩე? რამე იქნება? მეგობრებო, რაღაცა არაფერი არა, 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 არა. აი მეგობრებო, გიო. ახლა უნდა ავაშენოთ სახლი მეგობრებო და აუ ღამდება კიდევაც დამენხა. მეგობრებო, ღამდება და აწის ზომბები შემოვა და ობობები. კი, მაგრად უკვე დაიწყო, უკვე ზომბები შემოსვლა დაიწყება. მოძოხა. ძმა შეხედე, ქათამი მირბის, ისე გვიანდება. მეგობრებო, მოსე სახლი უნდა აშენოს, თორე მოკვდება ზომბმა თუ დარტყა. არა, რატო უნდა მომკლას? ერთ დატყვანში ვერ მომკლავს მე. რატო? რატო და იმიტომ რომ არის ჯერ მაინკრაფტ თამაში. ზომბად კი არ გადაგაქცევს და აინგეს. ჩვერეუბული ისე დაგატყავს და ცოტა სიცოცხლეც ჩამოგაკავებს, ძალიან ცოტა. მეგობრებო, მოსე აი სახლს აშენებს, უკვე იწყებს. აუ, ეს აღარ მყოფნის ხეები მაქვს მოსაჭრელი და ხეებს რომ მოვჭრე, უკვე ზომბებია. გვიანინა უკვე. პატარა სახლი მაინც ამაშენებიე. ხო. რა გჯის, გევიქეცი, გვიანდება, ვეღარაფერს ვეღარ ვხედავ. მალე უნდა მოვჭრა ხეები, რადგანაც სახლი ავაშენო და არ მომკლას ზომბებმა და ზომბებისგან თავი დავიცვა. ძალიან ბევრი ზომბები მოვლიან. ხმალი მაქვს, რავი, ძალიან ბევრი ზომბი თუ მოვიდა, რას მოვკლავ? კაი, გავიქეცი, მეყოფა. სადაა შენი სახლი ძმა? აქეთ. დროზე. მეგობრებო, არა მგონია მოვკვდე. მოსე მეგობრებო გაიქცა და სახლის ვეღარ ასწრებს აშენებას. ესე ბევრია შეიძლება სახლი ავაშენო უკვე. კი, სახლი ავაშენე. სახლი ავაშენე. კარებს გავაკეთებ და ეგა. და თავზე ზევიდან ობობები არ შემოვა. თავზე იქიდან არ გვინდა, იმიტომ ზომბები ვერ გადმოხტებიან თლაზე ბევრ იქიდან თავიდან. კარებს გავაკეთებ და ვსიო. კარები გავაკეთე და ვსიო. ეგ არის. გადავრჩი. მეგობრებო, მოსემ სახლი ააშენა, პატარა ოთახები არ აქვს. რა მექნა, ზომბები რო იყო მამ დროს. მეგობრებო, მგონი მოსემ საწოლსაც გააკეთებს, იმიტომ რომ სხვანი მოკლა. ხო, ერთი ცალი მოვკალი, ორი ცალი მინდა რომ მოვკლა და ვსიო. ერთი წუთი მეგობრებო დაგიბრუნდები. მეგობრებო დაიწყო ერთი წუთი რაღაცა ისა პრობლემა იყო და მაგიტო ჩართე ამას? ხო კი. რახა ჩვენ უნდა გამოვწვავთ ხუთი აი მეგობრებო გათენდა, მოკლედ ზომები. არ გათენებულა, უბრალოდ მე ისო ფანარი ჩავხდი. ფანარი კი არა ისე. ფუ რა ქვია. თორჩები, რომელიც ამითი გადი. ა მეგობრებო ღამეა ბოდიშით და ზომბები შემოვლენ, უბრალოდ ფანარი ქონია ჩართული. ზომბები ვერ შემოვა. აი ეხლა კიდო თავზე მგონი რაღაცას უკეთებს. ხო, რადგანაც სპაიდერმენმა არ შემოხვდეს სახლში. აბა სპაიდერმენმა რო შემოხვდეს ობობამ ხომ მომკლავს. მეგობრებო, მართალია სპაიდერმენმა რო შემოვიდეს მოკლავს. და ღამდა მოსე. დაღამებულია. ხეები ზედმეტი რაღაცები მოვაშორო. ზედმეტი. მოსე მეგობრებო ზედმეტი რაღაცები ვაშორო და სახლიც მოჩა. შედი მოსე თორა ზომბები გიკვენენ და ობობებიც კიდე. და კარეც ვიხუნ ეგ არის. ეგა გშია მარტო. გშია? ხო და ერთი ცალი საჭმელი მაქვს დარჩენილი და მასაც გადავყვან. ცდი აღარ მშია. ხუთივე კინა გამოიწვა და ახლა პირველ რიგში მეგობრებო უნდა გავაკეთო აი წერაქვი და აი მარტო წერაქვს გავაკეთებ და არა ყველა ძალიან მჭირდება ფარი, რაც ფარი მე დამიცავს. ფარი და ხმალი ორი დამრჩა, აუ ცუდია მაგარი. მეგობრებო, ფარს გავაკეთებ, მერე ახლა ამ წუთას ვერ გავაკეთებ. აუ მეგობრებო, დაგიბრუნდებით, რო გათენდება, ძალიან ბევრი ხანი უნდა გათენებას. მეგობრებო, დავიწყე ვიდეოც და არაფერი არ გამიკეთებია, ზედაზედ გათენდა, ძალიან ბევრი ხანი მოუნდით გათენებას. და ახლა ზედაზედ ჩვენ არ გვინდა ეს სახლი ახლა ცოტას რა ვიცი ახლა არის არა ცუდი ახლა პირველ ეპიზოდში. ასეთი გვქონდეს. ხეები მჭირდება და რადგანაც რაღაცეები გავაკეთო, იმიტომ რომ ფარი მინდა ყველაზე ძალიან ფარით უფრო მალე არ მოკვდები და ამიტომ ხმალი არ მჭირდება ახლა ამ წუთას. ზომბია. იწვეს ზომბი. ო, ძმა, შეხედე? ე, ძმა, პატარა ზომბს, შეხე როგორ მოსდევს ისა. პატარა, აუ, ჩემი. შეხედე ზურგზე როგორ აქვს პატარა ზომბი მომბული? ხო, სახლში შედი მოსე. ჯოხები ავიღო. სახლში მიყივი კაცი. მგონი მოკვდა. კი. აუ, მგონი ლოგინის გაკეთება შემიძლია უკვე და აღარ დამჭირდება ასე ძალიან ბევრი ხანი დალოდება. ძალიან კაი, ერთი ცალი მცხვარი მჭირდება. და ვსიო. ლოგინს გაკეთებული გვექნება. კი, ერთი ცალი გვაკლია და ლოგინს გავაკეთებთ. ვაუ, ეს რა მაგარია, მეგობრებო! კოშკი თუ რა ვიპოვეთ? სახლი ვიპოვეთ, რაღა მაგარი. აი, მეგობრებო, ჩვენ სახლთანაა ეს რაღაცა, შეიძლება აქედან ლოგინი გამოვაცალოთ ამ გელს. ვილიჯერებს. გამარჯობა ვილიჯერებო, აქან ერთი ლოგინის აღება მინდა. ხმალს აღარ მივიღებ. მეგობრებო, უბრალოდ ერთ ლოგინს წავართმევ ახლა, რა ვქნა, მეც მინდა ერთი ლოგინი. მწვანე ლოგინი. კაი, მაგ ხო? კი. ჯანთაში. ერთი ლოგინი ამოვაცალე, სტაფილოებს ავიღებ. სტაფილოები ხო მეც მინდა. დაჭმელია სტაფილო. ბოდიში სტაფილოები რო ავიღებ ბოდიში. ე ძმა, რას ყიდი? მითხარი ერთი პატარა ბიჭო. რას ყიდი აბა მითხარი ერთი, რას ყიდი 20-ით ყიდი ამას. 20-ით ერთ ემერალდს ყიდი, რაც მინდა მერე ემერალდ რა გავაკეთო, ემერალდი რა გავაკეთო ემერალდს. ე ძმა მაგი არ მოტეხოთ, არ მოტეხოთ, აი მე მინდა. მე მინდა, მე მინდა, ჰამ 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 ჰამ. ოპა, წავიღებ ამ გელს. ბოდიში მე მინდა დაწახებ. ეს რა არის მეგობრებო? ზარია, ზარია. ზარი ყოფილა მეგობრებო. და ახლა ჩვენ წავედით ჩვენ სახლში ამ რაღაცები დავითვალიერეთ. მეგობრებო, მოსე მიდის. აი, ცისფერი ლოგინი ჯობს, ცისფერი ლოგინი უფრო კაია, ორი ლოგინი გვექნება. ორი ლოგინი აიღო მეგობრებო, მოსა. ჩვენ სახლში წავიდეთ, აგი რა, სახლი რა ახლოს აი. სახლში წავიდეთ. მეგობრებო, სახლი დაინახავსებ და ახლოს არის ძალიან. ეგერაა სახლი ჩვენი და აგერ ვართ ჩვენ. ო ახლოს. მეგობრებო, ცოტა ხმაური გესმით? შია ყველაზე ძალიან. მეგობრებო, მოსეს კიდე შია. და სტაფილოში. ოი, ღორო მშია, შენ კი არა ძმა. რა გინდათ, ქანა ღორებ? სკენ გინდათ? აკოს. აა ძმა. შენ ყვარე გამრავდნენ. მეგობრებო, პატარა ლეკვი, პატარა ღორი არ გინდათ, ოე ძმა. აუ, საყვარელია ჩემი დიდი. ძმა, წამოდით, ჩემი ღორები ხართ. მეგობრებო, მოსემ ღორები შეიყვანა და ღორებმა ერთმანეთს ტუშეთში აკოცეს და პატარა ღორი გააჩინე. ძალიან კაი პატარა ღორი, ძალიან ლამაზია. ძალიან საყვარელია. მეგობრებო, რასაც საყვარელია და პატარა. ჩემი სახლი სად იყო, იგი დამავიწყდა. ღორებს უწევიდნენ. აი ეგერ არიან. აუ, ჩემი სახლი ეგერ ყოფილა და მე სად მივდივოდი? ეი, გამრავლებულა შვილებო. წამოდით, ეი. ე, ჩემი პატარა. პატარა! წამოდით ბიჭებო. გამომყევით. ე, მამაშენი სად წავიდა? ე, ეგერა მამაშენი. ოე, მამაშენო, სად წახვედი? რატო დატოვე? შვილები რატო დავტოვე? დი ძმა, შვილები რატო დატოვე? ძმა, ერთმანეთისთვის გამრავლდით. აა ძმა, აკოცეთ კიდევ ერთი ბიჭი. ძმა, შენ ცოტა უნდა გაგზადო. მინდეს გაჭვიმა ხომ. აუ, ძმა, რა მაგარია რა. ე ძმა, წამოდით ორი ხართ. აგი ძმა, ამას მე შევიჭამ. თქვენი ერთი ცალი. ბიჭო, კიდევ აკოცე ერთმანეთს გააჩინო კიდევ. აა ძმა, ერთი ცალი ვჭამ, მეტი არ მქონდა. წავახე ჩემ სახლში. აუ მეგობრებო, ესე ჩემი სახლი დავკარგე და დაგიბრუნდებით, როცა ვიპოვე ჩემი. მეგობრებო, ერთი წუთი მეგობრებო, კრეატივში გადავედი, იმიტომ რადგანაც ჩემი სახლი მენახა ბოდიშით რა. მეგობრებო, იმიტომ გადავედი კრეატივში, რომ აი რა ქვია, აი სახლი ვერ ვნახეთ ჩვენ და ამიტომ კრეატივში გადავედით. და აი ეს სახლი უნდა გავადიდო ძალიან, იმიტომ რომ ლოგინს ვერ დავატებ. მეგობრებო, ალბათ მოსეს ღორების სახლის აშენება არ უნდა, რომ შეიძლება დაეკარგოს. არც მინდა აშენება ღორების ისა. რაც მინდა რა, რისთვის მიმჭირდება აი ღორები. მოუკლავ ერთი და კი მომცემ საჭმელს. აი რისთვის მჭირდება მოუკლა. მეგობრებო, მოსემ კედელი გაუტეხა. რადგანაც სახლი ავაშენო. მეგობრებო, მოსე კიდე სახლს აშენებს მის სახლთან ახლოს. არა, ამას ვაშენებ. ლოგინებს დავდებ აქანე ოთახში. შენ რა ლამაზი ოთახია. რა ლამაზი ლოგი. ესე უნდა გამოწო. ძმა ვინ იყო? მომკლა კინაღამ ბიჭო. ბიჭო, კედელი მოსე მეგობრებო, კედელი არ ამოაშენა და ზომბი შემოვიდა სახლში. იმიტომ რომ ჯერ ხეები არ მოქონდა, უნდა კოჩას მაქვს. მაქვს ხეები. მე მეგონა არ მქონდა ხეები. ფუი, იქανε ზედმეტად დავდე ხე. ხო მეგობრებო და აი ერთი წუთი გაჩუმდე კიდევ ვინაა. რა გინდა ამდენი ზომბი ძმა? მოდით ვუმკლავთ კაცი ძმა. ძმა მომკლა ამგენმა ბიჭო. ჩემი კაი ნიკოლაი. კინაღა მომკლა ამგენმა. გაბრაზებული ზომბები. მალე გატყდი. პატარა ლოგინი უტეხე. რატო ტეხე მოსე ლოგინს? რადგანაც მე შემოვსულიყავი. და მერე კი დავდივ. და დადგა ლოგინი მეგობრებო. აი ასე წყნარად რატო ხარ როცა ყველაზე მაგარი ადგილია. ცოტა გადიდებულიცაა სახლი და რა გინდა? და ოთახში გადა. ოსე ზომბის ხორცია? არც მინდა მომწავლავს. როგორც მაშინ მომწავლა? ბიჭო, ჩემი შეხე უკვე სახლი გააკეთე. მეგობრებო, მოსე კედელი აქ არა მოუშენებია. იმიტომ რომ ხეები აღარ მაქვს და მალე იმისა გვიანდება და ორი ლოგინი მაქვს და რატო არ დავიძინებ? დავიძინებ კიდევაც. უბრალოდ ცოტა ისა და სიცოცხლე ერთი ჩამოვკტა და აემატა მეგობრებო. იმიტომ მე შემჭამა საჭმელი და ახლა ხეები უნდა მომტეხო ყველაზე ადვილად, იმიტომ რომ აი გვიანდება. მალე სახლში უნდა წავიდე. მოსეს მეგობრებო ექვსი ხე აქვს და თუ დამღავდა იმ კედელში ზომბები შემოვლენ. ვერ შემომავლენ. მალე თუ წავალ ხო? თუ დაგვიანდა უკვე. უკვე გვიანია. კიდე მეგობრებო მზე წყალში ჩავარდი. ხმალი მეკავს მეც ხელში. რა ვიცი. ეს ღორი მოვკლო. საჭმელი დაადე. მასე მეგობრებო კედელი უნდა ფუი, რა დამეჯერა. და გავაკეთო ხა ხეები, რადგანაც აქანა სახლი გავაკეთო პატარა. მეგობრებო, ჩვენი სახლიც მოიხო და ვირი. შედი და დავიძინე პირველ რიგში ის უნდა გავაკეთო. ვიძინებ. ოპა, მეგობრებო, როგორც გავჩერდით ჩვენ სახლში, ნუ, კაია და რაღაცები გაკეთება მინდოდა მე ფარის გაკეთება მინდოდა და ერთი ნაჯახის გაკეთება მინდოდა. ეს იცი რაში მინდოდა, იცი რა გამეკეთებია? ბიჭო, შენ რო შემოხარ, მე მაინკრაფტში რაღაცებს მოგცემ. გეგე რა ისა შენ მინდოდა პირველ რიგში, ისიც არ მახსოვს. აი ესე რომ ნაჯახი ის მინდოდა, ნაჯახი მინდოდა ცოტა. ნაჯახი მინდოდა, ყველაზე რაც მინდა იმას გავაკეთებ ჯერ. ჩესტი მინდა, ყველაფერი მაქვს გავსებული. ერთი წუთი მეგობრებო და დაგიბრუნდებით. კაი მეგობრებო, სულ ეს იყო და კარგად ვიდეო დავამთავრეთ და ამ ვიდეოს ვეჭვევ YouTube.